გუნდში ძალიან კარგი განწყობაა, განსაკუთრებით პირველი თამაშის მერე, ნუ სამბურთიანი უპირატესობით ვართ წინ, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს და არ ცვლის აქ პლეი-ოფის რაუნდში. მთავარი არის ორმატჩიანი შედეგი და 23-ში გაირკვევა ყველაფერი. ჩვენ ამ მატჩისთვის 100%-ით ცად ვიქნებით და მომიზადებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გადამწყვეტი თამაშია, რომლის შედეგადაც გაირკვევა ვინ გავა ევროპაზე. ჩამოვედით გუშინ, დავისვენეთ, კიდევ წინ ორი დღე გვაქვს და 23-ში ძალიან დიდი იმედებით ვართ, რომ ევროპაზე კიდევ ერთხელ შევძლებთ გასვლას. განწყობა, რა თქმა უნდა, შესანიშნავია, იმიტომ რომ აი სამბურთიანი უპირატესობა გვაქვს, მაგრამ ჩვენ უდგებით პროფესიონალურად ყველაფერს და ვეცდებით, რომ ჩვენ თავში გავითავისოთ და 0-0-დან ვითამაშოთ ეს თამაში, ჩვენი მაქსიმუმი გავაკეთოთ. დასვენებასაც შეეხება, კარგად დავისვენეთ, ეს ორი დღე გვექნება იმის, რომ შევეგუოთ დარბაზს, გავითავისოთ კიდე მწვრთნელის დავალებები, რომელსაც მოგცემენ მეორე თამაში და ჩვენ ყველაფრისთვის მზად ვართ.